ჩვენი ოჯახი უკვე სტუმრებთან ერთად დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. ერთ-ერთ სტუმარს ჩვენი მაყურებლები კარგად იცნობენ, იმიტომ რომ სულ რამდენიმე თვის წინ მარიამ ჭელიძე ჟურნალისტი სწორედ ჩვენი სტუდიიდან გაფრინდა თურქეთში. ის 8 წელი ებრძვის დაავადებას, მაგრამ პირველი შემთხვევა იყო 8 წლის განმავლობაში, რომ ის რეციდივის გარეშე დაბრუნდა და რატომ არის ის ჩვენი სტუმარი, გეტყვით ახლა. იმიტომ კი არა, რომ მას რაღაცა დიაგნოზი აქვს, რომელსაც ებრძვის. არა, იმიტომ რომ მისი ხასიათი არის ის ყველაფერი, რამაც ამ გოგოს გაამარჯვებინა ამ სენზე და ასევე ნათია კალანდაძე, ჩემ მეგობარი ვიტყვე ესე, რომელსაც ერთჩვენიერ დღეს ერთი უצყინარი კითხვა დაუსვი, რატო გამოიყურები ასეთქო და ისეთი ისტორია მომრიდა თავის ხორების, მას შემდეგ სულ ნათიაზე ვფიქრობ. ნათიას შემთხვევაშიც ხასიათმა განაპირობა მისი ცხოვრება, ხომ? თავიდან ბოლომდე, როგორც შენი, ასევე შენი. ახლა ტელევიზორთან შეიძლება ბევრი ადამიანი ზის, ვისაც რაღაცა კონკრეტული პრობლემები აქვს, ზოგს მატერიალური, ზოგს თქვა დაავადებასთან მიმართებით, მაგრამ არ იციან როგორ და საიდან დაიწყონ ამასთან ბრძოლა. თქვენ ხართ ორი მაგალითი, რომლებმაც თქვენი სილაღით, თქვენი ხასიათით გაიარეთ ეს ხორება, ისე რომ არავის არ შეგუმჩნევია, რომ თქვენთან რაღაც ხდება. მოდი. მე ვთქვი, რომ სწორედ აი ეს არის ყველაზე დიდი ნაწილი აი ამ დროს, როდესაც ხარ. ყველაზე დიდი კი არა, პაპარი ნაწილი. მე ესე მგონია, რომ ხასიათი, ოპტიმისტური მიდგომა, აი ეს ყველაფერი შველეს ამ ყველაფერს რა. ანუ მაგალითები ხართ ნამდვილად. მე ვფიქრობ, რომ ოპტიმისტი ადამიანი ყველგან და ყოველთვის ხედავს მწვანე სინათლეს. შესაბამისად, მე მგონია, რომ არის ადამიანი, სადაც ყველგან და ყოველთვის ხედავ მწვანე სინათლეს და მგონია, რომ ეს არის უნარი. დაიბადე ესეთი? ხო და აი მე ეგ ბევრჯერ მიფიქრია, რომ ესეთი იბადები თუ მე შეიძლება რომ გახდე და ისწავლე ჩვევაში გადააზარდო ეს შენი განსაცდელი გაძლიერებს. ხო, განსაცდელი გაძლიერებს, მაგრამ მგონია, რომ ალბათ ეგეთი იბადები, რომ ხარ ოპტიმისტი, ხარ სუკარხასიაძე. ეხა ხალხს შეიძლება ეგონოს, ძალიან სუ ვიცინი ხოლმე და ხალხს შეიძლება ეგონოს, რომ უპრობლემო ვარ, არაფერზე არ ნერვიულობ, თუნდაც ის 8 წლიანი ბრძოლა რაც გამოვიარე, მე რა დენი ოპერაცია გაიკეთე 8 წლის განმავლობაში? 15 მე არ დამიცვლი. 15 მე არ დამიცვლი. მაშინაც ესე თქვა. ხუთი ოპერაციის მე არ დაუთვლია. ხო და მე ჩემ მეგობრებიც და მეც სუ ჩემ მეგობრებს მეუბნებიან და მეც ვფიქრობ ამას, რომ მე რო არ მქონდა ესეთი ხასიათი, აი ის ჯოჯოხეთი ხალხო, აი მართლა წარმოუდგენელია ხარ 8 წელი, რომ ასეთ რაღაცას გადიხარ. შენ რო არ მქონდეს ესეთი ხასიათი ადამიანს, ხო, მგონია, რომ ვერ გაუძლებ პირობითად ხო ამ ყველაფერს და. მოდი, მაყურებელს უთხრათ, ვინც არ იცის რა გქონდა შენ რა დიაგნოზი, იმიტომ რომ შესაძლებელია ვირუსი ქონდა და იწექი ასე ეგონოთ. მას ქონდა ძალიან რთული დაავადება, კიბო ავთვისებიანი სიმსივნე, გაიკეთა 5-ზე მეტი ოპერაცია. აღარ დავთვლი უკვე იქ მკურნალობის პროცესებს, პერიოდეს ფრენას წინ დაუკან, მაგრამ სულ გაღიმებული და სულ კარგი. ეხლა მოყევი კისკისით რა გჭირდა იმ დღეს? რა? იმ დღეს როგორ კისკისით ყოველთვის აქვს სულ კისკისით რო გავატარეთ თემი დრო. ხო და აი რაღაც პრობლემა რო მაქვს, რა, თუნდაც ელემენტარულად მაგალითისთვის ვიკეთებ ოპერაციას და ხო ძალიან ნერვიულობ და ძალიან განვიცდი ამ ყველაფერს რა. და ვუყვები ჩემ მეგობარს, რომ აი ამას ძალიან განვიცდი, ნერვიულობ. ანუ მოდიან და მეუბნებიან, რომ ეხა ხვალ ოპერაციას რო იკეთებ, ანუ შენ არ ნერვიულობ და იმაზე მეტად ნერვიულობ, ვიდრე შეიძლება წარმოედგინოს იმის, რომ ნერვიულობდე, მაგრამ აი მენანება, რომ არ გავიცინო ის დრო, ხო ხო, რაზე და მართლა მენანება ის დრო, რომ აი თავჭდე და რაღაცა მოგუშული სახით მოუყერო დედა ეს რა დაგვემართა, ხო ხო, ხვალ ოპერაციას ვიკეთებ და სულ ხასიათზე რო ვარ, ცოტა მოგუშული რო ვარ, არ შემიძლია, აი მართლა არ შემიძლია, აი მენანება შეიძლება არ შეგუძლია, რომ ვიცინო და და შეგეკითხოთ, ძალიან მაინტერესებს თქვენი ხასიათის შესახება. მოდი ჯერ ნათია მოვიდე. ნათი, ხო, რა თქმა უნდა და მე. დავიწყდე ხარ გადაცემის წამყვანია და აი მე ხარ ჩვენ ოჯახში ვარ. ბედნიერი ვარ, მიხარია და სულ მავიწყდება და ვერ ვხედავ კამერებს. ჩვენი ხასიათიც აბარ არის, ახო ყველა ერთად ვართ. იცით, ჩვენ ვართ ყველა აქ გამოკვეთილი ხასიათის ადამიანები შეკრებილი. ხასიათიც ისწრებ ადამიანს ზოგადად. კი. მაგრამ ნუ მე ცოტა ავიცვარ ხოლმე. მე სასწაული რაღაც შემემთხვა. მოდი, მოდი. აი, ნათიას მოკლედ, მე ძალიან მოკლედ ვეთქვი, მას ორი ოპერაცია აქვს გაკეთებული, 150 კილოგრამი იყო მისი მაქსიმუმი წონის და აი ამ 150 კილოიანი ნათია მივხვდეთ იმსა, რომ ალბათ ჯანმრთელობაც არ ქონდა წესრიგში და არც დიდად კომფორტში არ იყო თავის წონასთან, მაინც სულ კარხასიაძე იყო, მაინც სულ აღი იყო, აქეთ გვაძლევდა მოტივს და რაღაცა, არ ვიცი, სტიმულს ცხოვრების. აი ნათია, როგორ ახერხებ, რომ ყველაფრის მიუხედავად შვილები, წონა, სამსახური, ორი ოპერაცია, მაინც უგაბწინებული ხარ? ალბათ ხომ, ანუ სავარაუდოდ დავიბადე ეგეთი, იმიტომ რომ მართლა ბავშვობიდან ვიყავ ოპტიმისტი.
ولكن هناك اشياء اخرى نو سوت ستيلو برايس قولا پيري إيسه غاوك إتو ده إيسه غامو باستورو ده إيسه خو ولكن شن كوندا ارتيم زيمه بيريودي رو دسات صونا اقريبن نيل نيلا چاي كيت ساخشي دا عربي سوري دا خالي მერე რო ყვები ხომ და შენ ალბათ მაკბერეში დეპრესია ქონდა, იმიტომ რომ ხა 6 თვე რო გარეთ არ გახვალდა ყვებით რო გამოდიყარ მდგომარეობიდან, მაშინაც რო ხვდებოდი რომ დეპრესია მაქვს, უბრალოდ მაშინ მქონდა ნუ რაღაცა შეცდომის გამო, ნუ რაღაცა ისეთი იყო, რომ არ მინდოდა რომ ოჯახის წევრებს ენერვიულად, რა ეს ხა სადმე წავა რა მე არ დააშავოს თუ მოკლედ რაც იყო და იმიტომ რომ იმათ უფთხილდებოდი ესე ჩა და მე შეიძლება შენი ოჯახის გამო დაჯექი სახლში რომ მათთან არ ამბობდი. ხო, და ბოლოს ჩემმა ძმამ მითხრა რომ نوجش تو از لفت سخواز را تو ایتید روز آدمیانی آری اپتیمیستی ادویلت گاموزدیس سخویسی تا پیلو خوال میکو اوست خوش می ارشه میدیل ایس پسیکولوگا میگو باری آرازو سارکو پیلو را تا اوجده ایش چه میراغت سینی اوکیت خاتومتا خواست میگو برو مصد سید خوازه خدمیت ات راغت پروبلم شیلی بکنه تو پرومیت ات گانی پرومی ایموتسیوره بیقنن سود ستیلو بخوام برو اغت سنیرت این باز کنم مگرام نو تو رو تار گم او دیس هروه شو بیم مگرام نو مایی تار میده خوام برو مرد زند شو باز خوام چه می زدمتی شنده პირველი სიყვარული, მე რაღაცა პერიოდი ერთ ვიყავ დავშორდი და 15 წლის თავზე ისე ვიპოვეთ ერთმანეთი და მოკლედ ერთად ვიყავით, შეუღდით, სალიც გავაჩინეთ, მაგრამ ერთთვის იყო სალი, რომ ის მე აღარ მინახავს. კარი, გაიხურა და წავიდა. აი როგორ ხვდა ამ ამბავში? აი, ფანტასტიკა. აი, დავაგვირდით. თან არ არის. აი, ნუ ხო, იმიტომ რა ვიცი. არ არ თან არ განიცდი, ხო? აი, საერთოდ. ხო, განიცდი. ხათა როგორ არ განიცდი? არა, კულტურული ადამიანია. აი, ნახე, არა, სერიოზულად გეუბნები. მე მერო მეუბნებიან ხოლმე რომ აი ვაიმე როგორ შეგიძლია ესე იდარდე გამოთქვი მართლა არსებობს დამიჯერე რომ არ ნერვიულობ ვერ ნერვიულობ აი ჩემ მაგალითზე გეუბნები რომ კდები ისევ ნერვიულობ მაგრამ არ მეტყობა არაფერი და აი რაღაც რომ აწუხებს და თუნდაც მეგობარს უყვები ვერ აღიქვავენ იმ სიმძიმეს იმ მომენტში მე რაღაცაში ვარ იმიტომ რომ უყვები რაღაცა ხუმრობით ვიცინი იუმორში ხო მაგრამ როგორ თუ ნერვიულობ და პარალელურად კისკისე აი მარია მოყურე გავიკეთე რაღაც ანალიზები და აღმოჩნდა რაღაც დაავადება. Ну, ეს არის C ჰეპატიტი. ოღონდ გაქვს. Ара, დაიცადე, დამოცადეთ. ოღონდ ეს არის სწრაფი ტესტი, რომელიც ცდომილება არის ხოლმე ძალიან დიდი ალბათობა. მოკლედ,
გავიგე პასუხი, მივედი ექიმთან და ექიმა დამიწყო დამშვიდება და ვეუბნები რომ დრო გადის, სასწრაფოდ წავიდე. ანუ არ გჭირდება დამშვიდება. არ გჭირდება, არ მინდა დამშვიდება. დრო აი წამიც კი მნიშვნელოვანია. გადამოწმდა და არ აღმომაჩნდა. ოღონდ ერთი კვირა ხო ველოდები პასუხს. არა სამსახური, არა სახლი. გადაცემაში დაც ვიყავი იმ პერიოდში საერთოდ არაფერი არ მიხსენებია ველოდები იმ ძიმე პასუხს ოღონდ აი ვერ წარმოიდგენთ რამხელა ის არის რომ არაფერი ოღონდ მეტი მეც განცდილი მაქვს დიაბეტი მაქვს დიაბეტი მაქვს და დიაბეტის ფონზე ცე ჰეპატიტი უკვე რთულია აი ვერაფრით ვერ დავიწყე დარდი. ოღონდ მაგ. Ну მე ზუზუს კიბა რომ მეგონა მაგ ერთ რამეზე ვიდარდე, რომ წარმი რომ გამჩვიდება ქიმიოთერაპიის შემდეგ, დახატული რომ დაგრჩება, არა უყო იმ ტატუს თქვა, რომ ერთადერთი არ ეს ალბათ გადარჩენის სისტემაა, ხო? ამაზეც ვისაუბროთ. წარმი. ეგ არის ძალიან კოლეგიც გადატანილია კოპიჩი. კიბა ქონდა? ერთუ ფიბროადენომა კეთესუსები რომელიც შეიძლება ხო, მაგრამ სანამ დათესე, სანამ რაღაცა, ნუ ეს არის ველოდინის პერიოდი არის, ველოდინი არის ყველაზე რთული. სანამ გამას ხო? ნამდვილად. ჩემო მეგ სანდრო კაკულიან წაიღოს ეს ბანკაში ჩაუდეს. შენი ფიბროადენომა ამოჭრილია. იმის მერე მაგ ნერვოზი ეს მეუბნება და ცუდი გზა იყოს ეს კაკ კაკ ეს კაკულობა მე. იმას რომ მიქონდა კოლაში ხარ. იმით ვადგემდე ცუდად. მაგრამ აი ნახე ოგიში მისი ადამიანი. ის მე გადავდი. აა ორი გაღიმებული ხა ერთმანეთს რო უყურებთ, სულ გაღიმებულები უყურებთ ერთმანეთს და ასევე გაღიმებულები ლაპარაკობთ რაღაცა. მაგრამ ის რა დროს ნერვიულობს გი. მაგრამ ნახე ეს არ ნერვიულობს და ეს ნერვიულობს. განსხვავება. ერთი ამით. რა შეიძლება განსხვავება? ორივე ძიმე ცხოვრება გაქვთ გავლილი. ერთი რეალურად ამბობს, რომ არ ნერვიულობო, მეორე იძახის ნერვიულობო. რა ასე აქ ან არ ნერვიულობს, ან აი რატო ნერვიულობ? არ რა კატეგორია მიბაზე ნათია. მიდი ხარა იდირე. ამბობს რომ რასაც არ ეშველება, ასე არ არ ნერვიულობს. ძიმე ხობეთ, ოღონდ სიცილით. დივი თოგოსიცილით შენ გაიხარე. აუ რა საყვარელი მე. მე ბედნიერების გარო სევდიანი ვარ ზუსტად. არა ნახე მართლა მგონია რომ ადამიანს რაც უწერია, ანუ მე ესე მგონია და მჯერა რომ ანუ არაცდება ის რაც გიწერია, ის მოხდება და აი რომ ვინერვიულოდა ხა რაღაცა დავწვე და დეპრესიაში ჩავარდე და არ გავიდე სახლიდან. კი მქონია ეგეთ მომენტები, მაგრამ აი რატო უნდა დავკარგო ის დრო, როცა შემიძლია რომ აი რაღაცა ისედაც ნეგატივი, რამდენი ნეგატივი მოდის ხო ქვეყანაში და როცა შეგიძლია რომ შენი ეს ოპტიმიზმი, შენი კარგი ხასიათი გადადო, იმიტომ ეს ხო მე ეს ხასიათი გადადის ადამიანზე. ხა რაც არ უნდა შენ ხა კარგი ხასიათი იყო და მე რო დაგიჭდე ძალიან ცუდ ხასიათი ხო გადაგედება და ხო იქნები ცუდ ხასიათი და არ ვიცი რა ჩემთან ვინც არიან. ჩემი რაღაც ნეგატიური კაცი. სიმწრი დამავიწყდა შენი ოჯახური მდგომარეობა. ხო, მე მეკითხება. გათხოვილია. არ ყავს მარი? ნათიასა გაიპარიზებს. ნათიასა გაიპარიზებს. გომო ამას საწაულში. შეყარებული როგორ გამიხარდა ამის ისტორია 15 წლის შემდეგ რომ ნახავ სასწაულ ბედნიერებას. ხო, მაგრამ დაიხურა და წავიდა. ხო, არა უშავს გაზო, იმ პერიოდში ხო იყო ბედნიერი. ხო, მართალია. და ისი რა ბაიდა. აბა, აი გაბრაჟის მომენტები მითხარით. ჯაჯო, რა გჭირდება? არა, უშავს. ენერგია გადა. ერთი წამით გაშენ. ერთი წამით. რუსკა. ბოდიში დაიწყე. რამდენი დაიწყე? მე მას აღარ მოვიღებ. რამდენი? აი სულ ესო შემოდი. ესე იგი, ნანიკო არ მიკეთებს მაგას და შენ დამიწყე ეგ. შენ ეს და ძა გერძვის. აბან მასწავლა. აი დაუბრუნდეთ კარხასიათ. ეს ჩემია. ეს ჩემია. მიდი დასმა. მე თვლი, არა, ზოგადად კითხვის დასმა კი არ მინდა. მე თვლი რომ ზოგადად ჩემი ხასიათიც ეს არის რომ არ მიყვარს ადამიანებისთვის ის რომ ცუდათაც ყოფილვარ ძალიან და თქვენც არ გაგიგიათ ის მომენტი. გუში რო იყავ. გუში. გუში ეს ხა ცუდად ყოფნა იყო შემთხვევა. გუში. რუსკა მოვიდა კარდონის, აი ლუდის ისენი რო დგას, ტრაფარეტები. აი ესეთი რუსკა ყავდა გუში. კარდონის. მოიწვიე ხარჭეს. მოიწვიე კი აი ესე მოიწვიე. მე ამოიღეს და წაიღეს. დღეს ცოტა მოქნილია. ხო, მაგრამ არასოდეს არ მიყვარს ის რომ მე თქვათ რაღაც პრობლემა მაქვს სერიოზული, არასოდეს არ მიყვარს რომ ვიღაცას მოვახვიო და მეც მგონია რომ თქვენი აი ეს რაღაც საოცარი პეცი და ეს რაღაც საოცარი ხასიათი არის ის რომ
აი ესე არ ახვევთ თავზე პირიქით ესე მარტივად აწვდით აი ესეთ მნიშვნელოვან და რაღაცნაირ სერიოზულ პრობლემას ადამიანებს რომ მათაც არ გადაედოთ ხო მე მე არ ვიცი მაგრამ ნუ ახლა ისევ ისკისებს ხედავანო ორი ისკისებს მუდმივად იცი რა შენს მოკისკისე ადამიანი ხარ მოკისკისე მე არასდროს ჩვენ ცხოვრებაში რა ხდება რაღაცით გძნობ ხოლმე რომ რაღაც ხდება შენ გძნობ იმიტომ რომ მე და შენ გძნობ რაღაცნაირი კავშირი გვაქვს და მე რომ მოვდივარ თქვა ვიცინი მაგრამ იცი ხოლმე რომ შენ რაღაც გჭირს კი ნუ იცი ჭირს. ან შენ ვერ მიხვდა. ხანაკ, ხანაკ, ხანაკ. ვაიმე, გაგიწვებაზე გამახსენდა. დღეს მაგ ბედნიერი დღე. მომისმინეთ, რაღაც მინდა გითხრათ. მოკლედ 3 წლის წინ თხები მაჩუქეს გურიაში დედა მამალი. ლაპარაკობ ხასიაძე ქალებზე. დამამდე ხარია. შვილებზე. გაქია. დაიცადები. უძმან გამახსენდა თქვენ რო კარ ხასიაძე ხართ თხები გამ. თქვენ თხები ვართ. გოდა ერთი სიტყვით დედა ჩემი არის სპეციალურად წასული ეხლა სოფელ ჭორვილაში ჩემი თხამშობიარო. თავარია. ფოტო ეკრანზე. დახე, დახე. ეს არის მამალი, ეს არის დედალი. მამას ფოტოს გვაქვს. კი, აბა, мама ვინ არის? მამა პატარა, პატარა. მამა ხელე ნაჩალნიკია. პატარა თხა არის. პატარა მამა. იაპონური ჯიშის თხა. დაორსულა ის ძიძი. ახლა გაჩენილ თხოს გვანა. აუცილებლად ბუჟდე ახონა მოვიყვანო. აი მაგიდაზე უნდა იბაცე. აგერ ჯაჯოს თხამშობია რომ ჩვენზე გახსენდა თხა. დედა საცრაბო დამირეკე, დედა გიჟდება ახლა დედა ჩემი. მაი თუ უკომშობია რომ ხა. კაი დავბრუნდე დედა ჩემს. ჯაჯები თხებზე და თხობაზე. ხო გამღიარული მე მიხარია და რა ვქნა? კაი. აი ახლა ნახე ჩვენ თითქოს ვართ ერთნაირი ადამიანები. გიხარია მაგალითად თემას. ის ბაიცი. იმას უხარია. ჩვენ დაახლოებით ერთაერთი ადამიანები ვართ, არ გვყავს წუწუნი, არ გვყავს ჩვენს პირად კივილზე საუბარი, ასეა. მაგრამ ყოველს ყავს თითო მეგობარი, რომელიც ელენის ბურგია და მუდმივა. ის ბურღა. როდესაც მატერიალურადაც ძალიან კარგად არიან, არ უჭირთ. და სუწუწუნებენ. სუწუწუნებენ, ქმარი, კაცი, პარტნიორი, ქალი, არ ვიცი, ყავთ ადამიანი, ვისაც მივლენ თავს დაადებენ. მაინც არ მოწონს. სახლიც აქვთ, კარიც, საჭმელი და მაინც მუდმივად ჩვენს მხარზე ტირიან. ეს რა ფენომენია, მეგობრებო? მოდი ამაზეც ვისაუბროთ რა. მეც ვერ ვხსნიმ, თუმცა ყავს. ჩვენ ყავს ეგეთი მეგობარი. რა შეიძლება რაღაც თქვა, აი ადრე ხო ყოველთვის ვისმენდი და რაღაც ანუ ყოველთვის ვადებინებდი მხარს. მაგრამ აი ახლა დამემართ, არ ვიცი, ეტყობა, ეგოიზმია თუ რა არის, არ ვიცი. ვისხლი და ორი მეგობარი მოჭერი ამის გამო, რომ შენი წუთი ვისხლი და ასე ადამიანებს, რომ აღარ მინდა მათი პრობლემების მოსმენა, მაგრამ მე შენ ჩემ პრობლემას არ გახვევ, მე და მოდი რა შენს ნუ მომახვევ. ვისხლი და ვარ. ძველი ძველი ამბავია. ხო და მე აღარ მერიდება, მაგრამ მე ვარ ცოტა და არ მინდა, ცოტა ვარ. არა, არა, გასწავლი ძველი ამბავია. ადამიანი რომელიც ესე მუდმივად წუწუნებს, აუცილებლად არ არა, პირ გულში ამბობს, მანდვე იყოს, მანდვე იყოს. მართლა უტოვე, მოიგონე ხო? არა, დედამდებიძები, და თუ დაახლა შეგზაზე და თუ დაცული ადამიანები ეუბნები, მადვე იყოს კარგი ადგილი მიუგდია. შენი ქალე. არა. არა, უეჭვე კარგი ადგილი მიუგნია, ეხა დაამატე. ეს არის მოგონილია ამდან ბოლო. ამ წამს მოიგონე. მოგიწოდე. მადვე იყავ. ზაღლებს რა ყიდა იცი? ზაღლებს რო ყიდა იცი? ჩოლებრი მეტის ზაღლებს ლილოს ბაზრობიდან აგროვებდა მოყავდა სახლში, აბანავებდა მე ფენით. უკუღმა უშრობდათ მე? ახლზე უყენებდა. აფულებდა, აფულებდა და მე დაარქვა ამ ჯიშს ანგლისკი პოს, მაშინ რუსი. და როგორც ანგლისკი ინგლისური ასე ყიდა. არა, მომიშვე თან მეუბნებოდი რომ ერთი კვირა არ შეიძლება აბადაოთ, იმიტომ რომ. დაიშლებოდა. დაიშლებოდა წები ისევ. ხუთი ლარი, ხუთი ლარი რა ფული არისო. როგორ არის? ინგლისურ პოს? აბა, არა, ეხლა გაძვირდა გერეთო. არა, ეხლა ვიჩუქები. ვიჩუქები, ხო, ხო. აი ესეთი სასწაული ლეკი უნდა გავაკეთო. ეხლა უკვე ხელფასი აქვს და აღარ ყიდის ხუთი ლარი პოსებს. პოსებს. ინგლისურ პოსებს. და კიდე იმებს ორ ცხობილებს რო აკეთებდა და ყიზი? ხო. კარჩემზია გადაცემა. მომისმინე ერთ რამეს გეტყვით კიდე, აი ნახეთ მოწუწუნე ადამიანი, მართლა ასწავლეთ, უთხარი, დაემუქრეთ თუ რაღაცა. მე შევიმუშავე ესეთი რაღაცა. ვაიმე, რა უბედური ვარ, რა საშილად ვარ და ამ დროს მართლა არაფერი არ აწუხებს. აი ესე უნდა.
იმ თუ ჩქონ. უნდა რა სქვია? აი ესე უნდა რომ იმ თუ ჩქონ. მე რა მეგობარი, აი ეს მაგას ძლიერ მდგომარეობა რომ რაღაცით აი ამაში პოულობენ, აი იმ რაღაცა ჩვენ სიტყვაზე კისკიში, კარხასიაში ალბათ გონია რომ ეს ძალით არ ხდება, ალბათ გონია რომ აი ამ ცუდი ენერგიით ძრიმი დაცლით ხო? ხო, რა გაგიგია? მე არ ჯერ ეგეთ რაღაცებს, მაგრამ აი რო წუწუნობენ კარგად აქვს და მე რა მექანიზმი შევიმუშავე, იცი ხო ვიცი რამდენი წლის არის ჩემი მოწუწუნე. უი მე მართლა გოგო გაჩერდი, მაინც ბედნიერი ხარ დღეს დილით ამა და ამა ასაკის მის ასაკს ვამბობ. დახუჭა თვალები და მოკვდა. და შენ ცოცხალი ხარ. უარეს ვერსიასე უნები მისი ცხოვრების რომ ან თავზე არის ხო? ხო, აი უარეს ვერსია, კი. ხო, მაგრამ ხანდახან უარეს ვერ ეთქვის. ვერსებობს. არა, გუშინ ის მიკუდებ. არა, რაღაცა მიზანი აქვს, მაგრამ ვერ ვიცი მაგას რატო აკეთებ. რაღაცა იქნება, მაგრამ ჩვენ ახლა ვერ მიხვდებით. ნახე, არსებობენ ინტროვერტები ადამიანები. ძალიან მარტივად ფსიქოლოგიაში რაღაცა სამშულის მარტო ხელა დედა მიდი მოდი მუშავე ბაზარი, ანუ ხო, და რააც ინებს აუ ხარიათ რაღაცა და მიხარია გამიმართა ძალიან რაღაცის მეგობრებში, ოჯახში, ძმაში, დაში, შვილებში, თუნდაც ყოფილ ქვრებში ძალიან მიყვარს სამივე. ანუ ხო, სამჯერი ყავი გასა. სამივეს გაშვილი მყავს. ნახე, ფანტასტიკა. ხო, არასოდეს არც გამილანძღავს არც ერთი, ანუ ფანტასტიკური ურთიერთობა პირველ ორთან და ნუ მესამეს უბრალოდ არ ვიცი. თვალით არ გინახავს უბრალოდ. მედია კარგად არის სადაც არის. ხო და ანუ გამიმართ, მეგობრებში გამიმართა საოცრად. ესე იგი, ისე გამიკვირდა ეხლა. შენი ამბავი გამიკვირდა, მეც იგივე მაქვს. ესე ვარ ადამიანები. რა ვიცი, აი ბაზარ ჩავიწყო რაღაცა. რა თქმა უნდა, აბსოლუტურად ეგეთი გოგო. ხო და ერთი ჭირსო მართალია, ჯაჯო? ა? ერთი ჭირსო? მე რა მიდიშო? თავისი. მე რა კარაქი ვიძვი. არა, გიძო მარწონას, არც იმაღლე, არა. არაფერი. მეგობრო, არსაოს ორი ტიპის ადამიანი, ექსტრავერტები და ინტროვერტები. ჩვენ როგორც აღმოჩნდა ვართ ინტროვერტები, იმიტომ რომ ჩვენ თავის გარდა არავინ გჭირდება, რომ დავძრიოთ რაღაცები, ავიღოთ ენერგიები, ამიტომ რაღაც ეტაპზე გჭირდება მარტო ყოფნა. არა, მეგობრებს სხვა რამისთვის გჭირდება და აუცილებლად გჭირდება, მაგრამ იმიტომ რომ გაუმკლავდეთ ცხოვრებაში რაღაცებს და გადავრჩეთ, ამისთვის ჩვენ არ გჭირდება დახმარება სამყაროსგან, არც ადამიანის, არც არის. ჩვენ თვითონ ვაგვარებთ ამას ჩვენს თავთან. მაგრამ არსებობენ ადამიანები, ვისაც არ შეუძლია ასე და მათ მუდმივად ჭირდებათ მსმენელი, რომელსაც ტვის გაუბრუხავენ და მათგან ენერგიას აიღებენ. უბრალოდ ეს უკვე ჩვენის მიმცემები. რა თქმა უნდა, თქვენზეა დამოკიდებული, შეგიძლიათ მუდმივად იტანოთ ვიღაცის წოწონი თუ არ აიტანოთ, მაგრამ მე მაინც, რა ვიცი, დიდ პატივს ვცემ ადამიანებს, ვინც მარტო რაღაცნაირად ძლევს პრობლემებს. მოდი თქვენი რჩევები, აი პატარ-პატარა რჩევები რომ აპოვებელს. ბედნიერების რეცეპტები, ოპტიმიზმის რეცეპტები. თუ თვითონ არ გაიაზრა ადამიანმა, რაც არ უნდა ურჩიო ადამიანს არ თვლია. აზრი არ აქვს. ხო, აზრი არ აქვს, მაგრამ მე მგონია რომ საერთოდ ვერ არ არსებობს. მეც არ არსებობს. აი ზუსტად მაგას ვამბობ. ვერ არ არსებობს, რომ ამბობენ რომ მინდა, მაგრამ აი არ შემიძლია, რას ნიშნავს ვერ? აი ზუსტად ასეა. ხო და ვერ გაჩუქებ და რა ვქნა? არ არსებობს გენანება და არ არ გინდა. არ გინდა? აი ან მე ვამბობ ხოლმე რომ ვერ ვარჯიშობ, მაგრამ ეს ვერ არ არის, იმიტომ რომ ისე მეზარება. ხო, ხო, გაგიერება. აი არ შვები ხო, იმიტომ რომ ვერა ვერ. ხო, ყველაფერს შვები აი. გინდა, მაგრამ ვერ არ გამოდის. ნუ ეგ უკვე წარმოუდგენელია ჩემთვის. ამოღებული მაქვს ეს სიტყვა საერთოდ. კი, ლექსიკი და უნდა ამოვიღო ზოგადად სიტყვა ვერ. კი. და მგონია რომ როცა აი რამე რაღაც საქმეს როცა აგვარებ არ აქვს მნიშვნელობა რა თუ გინდა რომ ბოლომდე გახვიდე უნდა იყო თავიდანვე ოპტიმისტურად განწყობილი, თავიდანვე კარხასიაძე, აი აქედა უნდა მოდიოდეს ყველაფერი, რომ შენ ეს ნამდვილად გამოგივა. შეიძლება რაღაცა სირთულეები ყოველ შეგხვდეს და ეხა ყოველდღიურად არ გვაქვს ეხა რომ ის საქმე ხო სიტყვაზე რომ სულ ვიცინოთ უკარხასიაძე ვიყოთ, მაგრამ უნდა შევეცადოთ მაინც რომ ეს დადებითი ენერგია გავუშვათ და ის საქმეც უფრო მგონია რომ მე ადვილად გამოვად. როცა აი თავიდანვე ტვინიდან მოდის რომ შენ ხარ ოპტიმისტურად განწყობილი და ეს აუცილებლად გამოვა, აი იმედი რომ გაქვთ ეხა ამას რწმენა და ვარ ხოთ თუ გინდა ფსიქოლოგი არ ვიცი, გონია რომ ის საბოლოოდ მაინც გამოვა რა. კი ბატონო. საბოლოოდ მაინც გამოვა. და მოკლე რეცეპტი შენი. მე რეცეპტი ესე არ მაქვს, ჩემი რეცეპტი ალბათ ის არის რომ რა ვიცი, ალბათ ყველა უნდა აფასებდეს იმას რაც აქვს და მადლობელი იყოს იმისთვის რომ სიტყვას დილას გაიღვიძა, შეხვთან ანიკო, ოთხ ხოვრების გამავა შეხვთ, თამარა გარეთ. ანუ
ای راغصه بیاد شد خوره باشی ختبا تقویل آرخ تبا تا یه سهیگ راغصه بسورد گاوا که اتر رو استی آدمی نبیم از گارش مودم بام آبیست پس با چم تلیوار اوری خیلی ما کوری پخی مک چم تلی شویل بیم قاوز دن راغصه خمیر سالبات مخوار وارد بذم می‌خوام. که دسته از اساس بره نام دولت به اساس مگونیارو اولیت آمد اولیت صوتی اولیت خیتون داویقت بد نیره بی می‌دونم مارتلر تخلف کرد. چهار تورگا. من از دار رکلامی تو رکلامی شم دکتری مادولا گویی.